Znaur Aidarovi mokles khtsishi da ak misi amkhanagebit tskhorovden Bichikashvili Abesalomi da svebi arvits da gadmoiqvanes ak daasaplaves nishani iqo shindis tsirshi daasaplaves შემდეგ გარკვეული წლების მერე ქარელის რაიონის სოფელ გვერდზნეთის 8 წლიანი სკოლის პედაგოგებმა და მოსწავლეებმა დაუდგეს ბიუსტი. Და ყოველ წელიწადს მოდიოდნენ, ზეიმით აღნიშნავდნენ, პიონერთა რიგებში იღებდნენ აქ ჩვენ სოფელში მის საფლავთან. დაანგრიეს 99 წლის არეულობის შემდეგ, მაინც მაშინ არვოსო აღარ იყო იმის დრო და დაანგრიეს რა უნდა ჩვენ სოფელში ამის საფლავს და ღამე ააფეთქეს. Знаур Айдарови ეს იყო ჩრდილოეთ კავკასიიდან მოვლენილი თერის ოლქიდან იყო წარმოვლენილი სპეციალურად ოსურ მოსახლეობაში სამუშაოდ. საინტერესო გახლავთ აჯანყება, რომელიც რუსეთის სოციალ-დემოკრატიული მუშთა პარტიის კავკასიის ბიუროს დაგეგმა ოქტომბრის რევოლუციის 2 წლის თავზე 24 ოქტომბერს უნდა დაწყებულიყო, 24 ოქტომბერს უნდა დაწყებულიყო საქართველოში. სამი მხრიდან უნდა მომხდარიყო ხაშურში შემოსვლა აჯანყებულებისა. ალი ბრილის მხრიდან უნდა მომხდარიყო შემოსვლა ცნობილი ყაჩაღი არსენა ლომიძე იყო ამ რეგიონში აჯანყების ხელმძღვანელი. ლიხის მხრიდან ბუხნიკაშვილი, ხცისის მხარეში ზნაგურ აიდაროვი იყო. თავად ხაშურშიც ბოლშევიკებს გრამიტონ მოწონელიძე და გრიგოლ კალმახელიძე და სხვები და სხვები ჩამგმობენ აი ამ ხაშურების საზოგადოებრივ აჯანყებას. ათი ეროვნულ ძალებზე აქ ლაპარაკი. მოხოლოდ. თუმცა მანამდე ხცისი წარმოადგენდა ერთ-ერთ ჩვეულებრივ სოფელს თავისი ასე ვთქვათ დუხჭირი ერთის მხრივ ცხოვრებით, მეორეს მხრივ აქ ცხოვრობდა თავად თომა ციციშვილის ოჯახი, არაჩვეულებრივი სასახლე ჰქონდათ მათ და ეს სასახლე მოწყობილი იყო ევროპულ ყაიდას. თომა ციციშვილმა ციციშვილე გახსნა საკვირაო სკოლა, სადაც ის ბავშვებს ასწავლიდა წერა-კითხვას. ეს მაშინ მნიშვნელოვანი მოვლენა გახდა, მაგრამ 1918 წლისთვის უკვე თომა ციციშვილი ფაქტობრივად ცოცხალი აღარ არის. ის ტრაგიკულად აღესრულა და მისი სასახლეც ფაქტობრივად დაწარიელდა. ამიტომაც როგორც ჩანს, ეს სასახლე იმ დროინდელი, ასე ვთქვათ, პირობების და შესაბამისად იქცა რევოლუციურად განწყობილი საზოგადოების ერთგვარ პლაცდარმად. ეს ადგილი არის ძველი ნასახლარი, თავადების ნასახლარი ციციშვილების. გადმოცემის თანახმად ციციშვილები დასახლდნენ აქ პირველი ბატონები იყვნენ და მომავალში გააშენეს აქ თავისი საბატონო ადგილი იყო აქ ციცის ტერიტორია, კრისხევი, მიწები და ასე შემდეგ და მიდევდა როგორც მეურნეობას, წვრილფეხს, ასევე ჰქონდათ მევენახეობას. ეს დამადასტურებელი არის კიდევ აქავე აქ თმარანი, უდიდეს მარანი იყო, რომელიც დღესდღეობით გაუქმებულია. მაგალითად არსენა ლომიძე ესე ცნობილია, ყაჩაღი იყო. ეს იყო ყაჩაღი და გლეხებმა მოკლეს. არსენა ლომიძე ბეკოშვილი არის და კიდე აღარ მახსოვს კვარი, ფილიშვილი არის, რომლებიც აი ბრილი კემპერის ალის ხრიდან უნდა შემოსულიყვნენ ხაშურში, არა ესენი კერწვალობდნენ აიქ აჯან ყებას და იმდენად უავტორიტეტო, როგორ დადავარქვი ახლა ამას მე, რომ თავად გლეხობა გაუსწორდა ამათ. რევოლუციონერი იყო ამ სოფელში ერთი, აბესალომ ბიჭიკაშვილი. ერთი იყო, ერთადერთი რაიონში, მუზეუმში მის შესახებ იყო ეს სურათები, სადღაც იბრძოდა და მაგის ამხანაგი იყო. და მაგან ღამე მოიპარეს და დაასაფლავეს აქ. ესე მოკითხციში მოკლეს. დაახლოებით 12 დღე მაინც საბჭოთა ხელისუფლება და ალის მხარეს, მაგალითად ხციშის მხარეს იყო საბჭოთა ხელისუფლება გამოცხადებული და ასე შემდეგ. მაგრამ როგორც გითხარით, ხელისუფლებამ გარკვეული ზომები მიიღო აჯანყების ასე თქვათ აღსაკვეთად და ხაშურშიც ეს აჯანყება უკვე ნოემბრის სადღაც შუა რიცხვებში ასე თქვათ აღიკვეთა.
ამ ჰაჯანტების დროს მოკლეს სვეთთან ერთად ზნაურა იდაროვიც და ეს უკვე ჩემი ოჯახიდან და მისი ტრადიციიდან ვიცი, რომ მიცვალებულებისათვის ჩემმა დიდედამ, დედა ჩემის დედამ სახლიდან გამოიტანა ზეწრები, რომ მიცვალებულები გაეპატიოსნებიათ და სუდარა შეესუდრათ ესენი. ეს დახოცილები შემდეგ ჩამოასვენეს ურემზე დადეს და ჩამოასვენეს ხაშურში და ადგილობრივი ხელისუფლების შტაბის წინ იყო მათი გვამები ესეთი რაღაც. მე როდესაც 1921 წლის შემდეგ საბჭოთა ხელისუფლება დამყარდა საქართველოში, ნაირად აიდაროვი გამოცხადა გმირად. ეს აჯანყება ზოგადად მაინც მიმართული იყო ქვეყნის დამოუკიდებლობის და სახელმწიფოებრიობის წინააღმდეგ. და მისი ხსოვნის პატივსაცემად, აგერ ზნაურის აიდაროვის რაიონი ჰქონდა, ზნაურის რაიონი ჰქონდა.